გვიაღამით მოსულმა ძლიერმა წვიმამ ფოთის რამდენიმე უბანი დათბორა. წყალი საცხოვრებელი სახლების პირველ სართულზე შევიდა და მოსახლეობა დააზარალა. სამშობლო სამსახურის ინფორმაციით წყალდიდობა გამთენიის ეს დაიწყო ძირითადად იმ ქუჩებზე, სადაც ტექნიკური მიზეზების გამო სატუმბმა სადგურებმა არ იმუშავა. როგორც მოსახლეობა აცხადებს, პრობლემა წლების განმავლობაში მოუგვარებელია. ისინი დახმარებას ხელისუფლების განითხოვენ. სამის ნახევარი იყო გამომეღვიძა და ხმაური შემომესმა რაღაცა და რო ავდექი ფეხი წყალში მკარი. მივხვდი რომ ეგრევე წვიმა იყო მაგარი. ძალიან დიდი წყალი იყო შემოსული პადალში და სხვათა შორის ყოველთვის ასე ეს. სახანძო სამაშველო სამსახურში შემოვიდა რამოდენიმე შეტყობინება ძირითადად კუნძულის უბნიდან. იმის გამო რომ კუნძულის უბანში ოცნების ხეივანთან მდებარე სადგურში გამოერთო ძრავი ჭექაქუხილის გამო. ამჟამად ძრავა აღდგენილია და სიტუაცია ექვემდებარება კონტროლს.